ძალების გენერალური შტაბის უფროსთან ერთად ამერიკაში გაემგზავრა. როგორც აეროპორტში თინათინ ხიდაშელმა განაცხადა, ვიზიტის მიზანი ორმხრივი ურთიერთობების გაღრმავება, ასევე ნატოში ინტეგრაციის პროცესია. დაგეგმილია შეხვედრა ამერიკის თავდაცვის მდივანთან, ასევე სხვა მაღალჩინოსნებთან, მედიისა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთან. ამერიკაში ვიზიტი ერთი კვირა გაგრძელდება. მიზანი, მე ვფიქრობ, ნათელია ყველასთვის, ერთის მხრივ ჩვენი ორმხრივი ურთიერთობების, ქართულ-ამერიკული ორმხრივი ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავება და თვისობრივად ახალ ხარისხში აყვანა და მეორე და მთავარი ნატოში საქართველოს ინტეგრაციის გზაზე ამერიკული მხარის მხარდაჭერის მოპოვება.